Ყირიმის ხიდის სარკინიგზო განშტოებაზე დილით ძლიერი ხანძარი გაჩნდა. Არსებული ინფორმაციით სატვირთო ავტომობილი აფეთქდა და მატარებლის საწვავი ავზები ალდა. Ოკუპირებული ყირიმის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ინფორმაციით შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ქვეყნის პრემიერ-მინისტრს მიხაილ მიშუსტინს დაავალა. Შექმნა სამთავრობო კომისია ყირიმის ხიდზე არსებული საგანგებო ვითარების გამომწვევი მიზეზების დასადგენად და შედეგების რაც შეიძლება სწრაფად აღმოსაფხვრელად.